შორეული ლაპლანდიიდან მივესალმები ჩემს საყვარელ პატარა მეგობარს, ევა ხირდაევს. <laughs> ჩემო ძვირფასო, მინდა მოგილოცო შობა ახალი წელი, რომ იცოდე როგორ მიხარია შენი ამბების გაგება. ელფებმა მითხრეს, ამ წელს ყოჩაღად იქცეოდაო და თან ბასტი ბუბუზე შევიდაო. ისე კარგად მღერისო, ბალეტსაც ლამაზად ცეკვავსო. მოკლედ ძალიან ვამაყობთ შენით. გავიგე ბაღში უამრავი თანატოლი მეგობრები შეგიძენია. მანანა მასწავლებელი სულ გაქეფს და უზომოდ უყვარხარ. შენი პატარა ძამიკო ნოე როგორ ბრძანდება? <laughs> ყოველთვის მოეფერე და მოესიყვარულე მას. ხშირად ეთამაშე, შენ ჩემი ელფებისთვის სამაგალითო გოგო ხარ. ისინი ყოველთვის გიყურებენ და შენგან ბევრ რამეს სწავლობენ. ამიტომ ყოველთვის გაუზიარე შენი სათამაშოები შენს მეგობრებს და ნოეს. ჩემო გოგონა, დამპირდი შენს მშობლებს თამუნას და ტატოს აღარ გააბრაზებ. ხომ იცი, მათ შენ უზომოდ უყვარხარ და ყოველთვის მხოლოდ საუკეთესო უნდათ შენთვის. აუცილებლად ჭამე ფაფა და წვნიანი. ბოლომდე მიირთვი საჭმელი. ეს ხომ იცი, სასარგებლოა შენი ორგანიზმისთვის, უფრო ჯანმრთელი და გონიერი გოგო რომ გაიზარდო. ევა, შენი საყვარელი ბებია გალია და ბაბუა კობაც აუცილებლად მომიკითხე. ვიცი, მათთან ყოფნა ძალიან გიყვარს. მინდა ეს წელი შენთვის ჯადოსნური თავგადასავლებით იყოს სავსე. გახსოვდეს ყოველთვის შენს გვერდით ვარ. მე და ელფებმა მთელი გულით შეგირჩიეთ საჩუქრები. წარმატებებს გისურვებ შენს კონცერტებზე, ბალეტზე და ბასტი ბუბუში. ახლა კი დაგემშვიდობები, შენ კი გაიქეცი და ნახე საჩუქრები, შევხვდებით მომავალ წელს, შენი სანტა. <laughs>